რა უფრო საკვირველია. ზღაპარიყო, ზღაპარიყო, ღობეს ჩიტი მომკვდარიყო. დიდქვაბში არეტეოდა, პატარაში ლაღათიყო. ასმა კაცმა ვერ შეჭამა, ერთი კაცის ლუკმა იყო. ცხრა ძმა დევი სუფრას შემოჯდომოდა. წინ თითოს თითო მოხარშული კამეჩიედო და ორთქლიან ხორცს ხარბად იღმურძლდიდნენ. თან იმის ბეგში იყვნენ, ეს ხორცი რომ დამთავრდება რაღავ ჭამოდო. ამ დროს ერთმა პატარა ბიჭმა გამოიარა. დევებს გაუხარდათ, აი ესეც დასაყოლებელიო, და ბიჭს ხელი სტაცეს. ბიჭი მიხვდა, რან განსაცდელში ჩავარდა და ელდა ეცა, მაგრამ არ დაიბნა. შიში დასძლია და თავის გადარჩენის ხერხი მოიგონა. მე თქვენთან შემთხვევით არ მოვსულვარ, თქვა ბიჭმა. სოფელს ერთი თავსატეხი გაუჩნდა, მაგრამ პასუხი ვერავინ გასცა. ბოლოს მე დამავალეს, წადი ვინმე ჭკვიანი და ბრძენი ნახე, ის გვიშველის თუ გვიშველისო. ამ არემარეში თქვენზე ჭკვიანი და თარბაისელი სხვა არავინ მეკულება. ხო და აი მოვედი, რომ სიტყვა გითხრათ და პასუხიც თქვენგან მოვისმინო. აბა თქვი გისმენთ, უთხრეს დევებმა. ბიჭმა დაიწყო, მამა ჩემს ერთი ისეთი ბუღა ჰყავდა, რომ შვიდ გორაზე ბუზებს კუდით იგერიებდა. ერთხეს ბუღა ეზოში ბალახწოვდა, ბოლოდნელად ერთი ვებერთელა არწივი მოფრინდა, დასუდა კლანჭებით ბუღას და ჰაერში აიტაცა. სოფლის ბოლოს ერთი თხა ება, არწივმა მიიტანა ბუღა, იმ თხის რქებს შუა ჩამოდო და ციცქუნა დაუწყო. ერთ იჯრაზე ხორცი მთლიანად გადასანსლა და ძვლების ხურას შეუდგა. უცბად გამოხრული ბეჭი გადმოვარდა და თხას თვალში ჩაუვარდა. თხამ ერთი ალიაქოტი ატეხა, თვალი მეწვისო. შეიყარა მთელი სოფელი, ბეჭს 40 უღელი ხარკამეჭი დაუპეს და ძლივს ამოუღეს. გავიდა დროშამი, ბეჭს მიწა და ხავსი მოეკიდა, ზედ ხეები ამოვიდა, გაჩნდა კორდები და წყაროები და სოფელი გაშენდა. ამას წინათ ერთი შიერი მელა მოცუნცულებდა. გამოჰკრა კბილი ბეჭს, ჩამოიშალა მიწა, სახლებიც მიყვა და ის სოფელი მთლიანად განადგურდა. სოფელმა მელა ორღობეში მოიმწყდია და ქვით ჩაქოლა, მაგრამ ორღობე გადაიკეტა და ხალხს წასასვლელი აღარსაით დარჩა. შეიყარა მთელი სოფელი, მორეკეს რაც კი ხარკამეჩი ჰყავდათ, მაგრამ ბელას ადგილიდან ძურა ვეღარ უყვეს. მაშინ მიყვეს ხელი, ცალგვერდზე ტყავი გახადეს და ქუდები შეიკერეს. იმდენი ქუდი გამოვიდა იმ ნახევარი ტყავიდან, რომ სოფელში უქუდოდ ძუძუთა ბავშვიც აღარ დარჩა. გუშინ ორღობეზე ერთმა დედაბერმა ჩამოიარა. დედაბერს ხელში თითის ტარი ეჭირა და ფთილებს ართავდა. მელია რომ გვერდ გამოტყავებული ნახა, ძალიან გაუკვირდა. ეს ნახევარი ტყავი რაღაც შეუტოვებიათო. ამოჰკრა თითის ტარი და მელა მეორე გვერდზე გადააბრუნა. მერე მისდგა, ტყავი ააძრო და თავის შვილიშვილს ფაჩუჩები შეუკერა. ახლა სოფელმა სწორედ ამიტომ გამომგზავნა, რომ გავიგო ამ ამბავში რა უფრო საკვირველია. თქვენთანაც სწორედ ამიტომ მოვედი, რომ მითხრათ და სოფელს პასუხი მიუტანო. შეექმნათ დევებს ცილობა. არა, ეს უფრო საკვირველია, არა ესაო. ამ ცილობაში ბოლოს ისე გაცხარდნენ, რომ დაერივნენ ერთმანეთს და ცემა ტყება ატეხეს. ბიჭმა ამით ისარგებლა და ისე მოკურცხლა, უკან ერთხელაც არ მოუხედავს. დევები კი დღესაც იმ დავითარებაში არიან, სცემენ ერთმანეთს, ამტვრევენ ცხვირპირს, მაგრამ ჯერაც ვერ გამოუცნიათ, ბიჭის ნათქვამში რა უფრო საკვირველია.